ელექტრონული ტენდერები სახელმწიფო შესყიდვების ამ სისტემის დადებითი და უარყოფითი მხარეები, ეს არის დღეს ინტერაქტივის მთავარი თემა. გამარჯობათ. პროექტს წარმოგიდგენთ სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი ტელეკომპანიებთან, ბორჯომთან, ახალციხის მეცხრე არხთან და რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციასთან ერთად ნედის მხარდაჭერით. Საბიუჯეტო სახსრების რაციონალური ხარჯვა, სამართლიანი და გამჭვირვალე კონკურენციის განვითარება, კორუფციული გარიგებების თავიდან აცილება. Ეს იყო მთავარი მოტივაცია, რის გამოც 2010 წლიდან შესყიდვების ელექტრონული სისტემა ქვეყანაში ამოქმედა. Რა ხარვეზები და პრობლემები შექმნა ამ სისტემამ მუნიციპალიტეტებში, დღეს ამაზე ვისაუბრებთ ინტერაქტივის სტუმრებთან ერთად. Დღეს ჩემი სტუდიის სტუმრები არიან ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილე რევაზ კალაძე და მუნიციპალიტეტის არქიტექტურისა და ზედამხედველობაზე მშენებლობაზე ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ზურაბ გიტიაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თბილისის სტუდიიდან კი ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს PMC კვლევითი ცენტრის წარმომადგენელი ბესიკ ნამჩავაძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენს ასევე გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ რევაზ, პირველი კითხვა თქვენთან მაქვს: რა პრობლემები შექმნა ელექტრონულმა ტენდერებმა ბორჯომში? ბორჯომის მუნიციპალიტეტის მაგალითზე რომ ვისაუბროთ, 2010 წლიდან დღემდე რა ხარვეზები და პრობლემები შეიქმნა ბორჯომში? მოგესალმებით. პირველ რიგში, რაც შეეხება აღნიშნულ საკითხს, პრობლემების მოძებნა უფრო იოლი არის, მაგრამ ძალიან ბევრი დადებითი აქვს, ასე რომ პრობლემებზე ამ ეტაპზე ჩემი კუთხით გამახვილება, რაც მე შეხება მქონდა ტენდერებთან ერთად, არ უბრალოდ ის ვადები, მაგრამ სწორი გაწერილი პროგრამული ბიუჯეტის შემთხვევაში, სწორი დაგეგმარების შემთხვევაში, დაუშვათ წლის ბოლოს, მომავალ წლის ბიუჯეტს გულისხმობ, ფიქრობ, არანაირი პრობლემა არ არის. თავის დროზე შეიძლება ყველაფერს მოებას თავის სრულყოფილი პროექტები, ეს უკვე ჩვეულებრივი შიდა მუნიციპალური გამგეობის საქმე არის, რომ ყველაფერი მოწესრიგებულად, ყველაფერი თავის დროზე და უკვე გაამართლოს ძალიან მარტივად. Რაც ახლა პრობლემად მიგაჩნია, სერიოზულ პრობლემებს ამ მიმართულებით ვერ ხედავთ? მე რაზეც, ნუ როგორც ალბათ ყველა ნაკლებად ვინც იყო ჩახედული ამ სისტემაში, ძველი და ახალი, ხა ჩემი გამოსილება იმდენი არ არის, დაუშვათ ძველი სისტემა მახსოვდეს, მაგრამ მე რაც მსმენია და მე ცოტა ნეგატიურად ვიყავი რაღაც კუთხით განწყობილი, მაგრამ რა კუთხით? Ну ზუსტად აი ამ ვადებთან დაკავშირებით, ეს 20-დღიანი ვადები, მე იქ შემსხედველი ვინ მოვიდო და ვინ არ მოვიდო და შეიძლება ისეთ მოსულიყო თავიდანვე შაირდო ეს ტენდერი და ნუ ვერ შეესრულებინა კიდე ხელახლა, მაგრამ მანდ არსებობს სხვადასხვა ვარიანტები, ეს თვითონ კანონმდებლობაში არის საშესხლეს ჩაწერილი, რომ შეიძლება უკვე გამარტივებული გააკეთო რაღაც გამოსავალები, არსებობს გამოსავალი მაკუთხით. ასე რომ მეც ეს ნეგატიური რაც ქონდა, მე ძალიან კარგი შეხვედრა, ტრეინინგი ქონდა ჩვენ და ნუ იქ უკვე ჩემი აბსოლუტურად ყველა ეს კითხვა და ყველა ეს რაც იყო გაუგებარი დეტალურად იქნა ახსნილი და ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ ძალიან კარგი პროექტია ეს, თვითონ თავიდანვე რაც დაინერგა და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ სერიოზული ცოდნა დიდი არ ჭირდება მაგას, ძალიან მარტივია თუ კარგად აგიხსნიან თავიდანვე და ვფიქრობ, რომ მისაღები არის, იმიტომ რომ სერიოზულად ეს კორუფციის ნიშნები მან ძალიან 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 ციბრე შეიძლება იყოს თუ რამე არ შეიძლება მოგვერდეს, იმიტომ რომ უშუალოდ პროცესში ვერც გებულობ ვინ არის მონაწილე, ვერც გებულობ ვირ, ანუ ძალიან მე ვფიქრობ კარგია, შეიძლება ვიღაცამ ხვალზე უკეთეს მოიგონოს ან იგივე შესყიდვების სისტემა გაუმჯობეს, იმიტომ რომ სრულყოფილი წარმოსაუბრობით მართლა არაფერი არ არის, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვფიქრობ კარგია. გასაგებია. ბატონო ბესიკ, თქვენ როგორ ფიქრობთ და თქვენ როგორ შეაფასებთ? ამ მიმართულებით კვლევა გაქვთ ჩატარებული ქვეყნის მასშტაბით, რა შედეგი დადო ამ კვლევამ და რა შეგიძლია თქვათ მის დადებით და უარყოფით მხარეებზე ამ შესყიდვების? დიახ, გიპასუხოთ და პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მენელს. ჩვენ კომპლექსური კვლევა ჩავატარეთ, ვთებოდით როგორც სხვადასხვა შემსყიდველ ორგანიზაციებს, მიმწოდებლებს, რამოდენიმეჯერ შევხვდით თვითონ სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელობას და მეც დავეთანხმებით თქვენ ჩვენ წინა გამოსვლელს, რომ ბევრი პლუსი აქვს, ეს ბევრი საერთაშორისო ანგარიშები და გაეროს EBRD-ის ანგარიშები აღიარებული და ეს ვთქვათ ერთი წლის წინ გამოცხადა სისტემა, სადაც ყველაფერს ხედავს, ხო, გამჭვირვალობა საკმაოდ მაღალი და ეს 2010 წლამდე რაც დახურული ტენდერები იყო და კორუფციის დიდ რისკს ტოვებდა და ბიუროკრატია იყო დიდი ჩართული და რთული იყო შემსყიდველის მიმწოდებლის ამ ბიუროკრატიულ პროცედურებში გარკვეული, ხო, ეს შემცირდა. მაგრამ ხა გადავიდეთ მეორე ნაწილზე, რა კიდე გასაკეთებელი, ხო, პრობლემა, რაზეც ჩვენ ძირითადად ყურადღებას ვამახვილებთ, ხშირად არის ხარისხი, მიღებული პროდუქციის ხარისხის მომსახურება იქნება თუ საქონელი არ შეესაბამება მოლოდის რაც უნდა და შემსყიდველს. ეს ამბობს, რომ მე
რომ სადაც კი ყოფილიყავი მეტი ფული გადამეხადა, მაგრამ აი ელექტრონულმა აუქციონმა გამოავლინა დაბალი ფასი და ეხლა შემდეგ არ მოწონს აშენებული შენობა ან დაგებული გზა ან რაღაც ნაყიდი ავეჯი და ასე შემდეგ. ხო, აი აქ უკვე ჩვენ გვაქვს კონკრეტული რეკომენდაციები რა უნდა გაკეთდეს. ჩვენ არ ვთვლით რომ რაღაცა ძალიან გრანდიოზული ცვლილება ჭირდება სისტემას, იმიტომ რომ ეხლა ესეთი სიტუაცია რომ საქართველო და უკრაინა ალბათ გააკეთებს უბრალოდ იგივეს რაც ჩვენ გვაქვს, ხო, ჩვენ ექსპერტებს ნესაუბრებიან ამაზე, მაგრამ რა შეიძლება გააკეთდეს? აი პირველი არის სადაც ეს პრობლემები არის ხარისთან მიმართებაში და დიდ პროექტებზე მაქვს საუბარი, ყოველთვის არის პირდაპირ ეგრეთ წოდებული პირდაპირ შესყიდვით გაკეთებული კონტრაქტები და აქ არაფერ შუაშია კონკრეტულად ეს ელექტრონული სისტემა, რა ჩვენც გახმაურებული ამბები რო ქუთაისში პარლამენტი თბილისში უზდით სახს, სადაც შეიძლება წყალი ჩამოდოდა და ბევრი პრობლემა იყო, ეს შესყიდვები არ განხორციელებულა ამ პროცედურებით და არ განხორციელებულა ამ ბაზაში, ხო? ამიტომ ჩვენი პირველი რეკომენდაცია იყო მაქსიმალურად შეეზღუდოს თავრობა შესაძლებლობა კანონმდებლობით, რომ არ მიმართონ იოლად ამ გზას, როდესაც ბევრი ფულია დასახარჯი პირდაპირ რაღაცა ერთ-ერთთან მოლაპარაკების პრინციპით არ გამოიყენო პირდაპირ შესყიდვები. გარდა იმისა, რომ ეს კონკურენცია არ არის, ბადებს ეჭვებს კორუფციაზე, ხო, ფულიან ხელი და იმას, მაგრამ იოლად შეიძლება აქ რაღაცა მოლაპარაკება არსებობდეს. გარდა იმისა, ჩვენი რეკომენდაცია რომ გარკვეული ტექნიკური მახასიათებლები არსებობდეს იმ პროდუქტების, როგორც მომსახურების, ასევე საქონლის, რაც ხშირად შესყიდვადია, მაგალითად ავეჯი, ტექნიკა, მანქანები, თქვათ საბურავები, თქვათ მომსახურებაში მშენებლობა, სატენდერო მოთხოვნები იყოს უფრო დახვეწილად და დახვეწილი. მე მესმის რომ საქართველოში ყველა შემსყიდველი ორგანიზაციას ვერ ექნება იმდენი კომპეტენცია და ზოგს ერთის ადამიანი იყავს შესყიდვების სამსახურში და რა ქნას ეხლა იმართ ადამიანმა, ხო, ყველაფრის ექსპერტი უნდა იყოს, მე ტენდერი ჩაატაროს, კონტრაქტის მართოს და ასე შემდეგ, ხო, გაუჭირდება. ამიტომ ერთ უნდა შეიკრიბოს ექსპერტთა ჯგუფი, დაწერონ როგორია კარგი ავეჯი, როგორია საშუალო ხარისხის ავეჯი, როგორია იაფი, ამის კარგი მახასიათებლები ჩამოწერონ. იგივე ჩვენ სამშენებლო ნორმები ფაქტიურად აღარ გვაქვს შენებლობაში, რა სტანდარტები იყოს, უნდა იყოს დაცული და ამაზე მიდის ეხლა მუშაობა, თუმცა ჩვენი კანონმდებლობა უშვებს, რომ თქვა ევროპული მიუთითო და რომელიმე სხვა განვითარებული ქვეყნის მაგრამ რთულია მესმის, ეხლა ეს მოიწიო, შემდეგ გადმოთარგნო მიუთითო, ეს გაამარტივოთ მნიშვნელოვანზე, რომ ხშირად პრობლემა არის აქ. ვერ წერენ ზუსტად იმას, რისი მიღებაც უნდა, ხო? შეიძლება უნდოდეს ძვირიანი რაღაც ტელეფონის კარგი რაღაც ფირმის Samsung-ის ყიდვა და იყიდოს 40 ლარიანი Nokia, იმიტომ რომ რაღაც მისი მახასიათებლებით ესეც მოდის, ხო? ფასის შესაბამისად. ეს იყო აუცილებელი, არის ბევრი ტექნიკაში წაგებული რჩება დამკვეთი და კონკრეტულ შემთხვევაში სახელმწიფო, ხო? ხო, სახელმწიფო თითქოს აი ფული დაზოგა 1000 ლარის ნაცვლად 40 ლარი გადაიხადა, მაგრამ ხო, თავიდან აქ ფაქტიურად ჩასატარებელი, ხო? ესეც ნიშნელოვანი იყო, არის საკარგული ტექნიკური საკითხებიც ბაზაში, მაგალითად არის ესე რომ ხანდახან შეწყვეტება რაღაც შეცვალოს ბოლო დღეებში, აი ესეთი კი არა, რა ტექნიკური მახასიათებლები, ფიქრობთ რომ ასეთ დრო უნდა გადაიწიოს და გახაგრძლივდეს? არის იგივე გამარტივებულ შესყიდვებზე შეიძლება რომ 3 დღეში გამოაცხადოს წინადადებების მიღება 3 შესყიდვებზე. ვისაუბრებთ ცოტა მოგვიანებით, ბატონ რევას, ჩვენ საუბრობთ ხარისხზე ახლა. სახელმწიფო ხშირ შემთხვევაში იღებს უხარისხო პროდუქტს, უხარისხო მშენებლობას და ეს ყველაფერი ბუნებრივი აისახება იმ კომპანიების შემდეგ მუშაობაზე და ურთიერთობაზე ამა თუ იმ ორგანიზაციასთან, ამ შემთხვევაში თუ კონკრეტულად ვილაპარაკებთ მუნიციპალიტეტთან. რა ურთიერთობა გაქვთ ასეთ კომპანიებთან? მარტივი ის არის გზა მოგვარების და რატო ეხა ბატონი ბესო ხომ ჩვენი მოკლედ ვიცი ექსმენია მეც რომ აი დაუშვოთ გინდა რაღაცის მიღება, მაგრამ რადგან მაგალითად მანქანის შემთხვევაში ვერ უთითებ უშუალოდ ფირმას მანქანის, ანუ გინდა მიხვიდე რაღაც კონკრეტულ საბურავამდე, მაგრამ ვერ მიდიხარ, ხო? იმიტომ რომ ანუ არის ის პრობლემა, რაზეც ბატონ ბესიკი საუბრობდა, რომ ერთი ადამიანი მუშაობს ამ ყველაფერზე და ვერ ასწრებს. აი მაგალითს გეუბნებით რაღაცა ფირმის მანქანის საბურავზე, ხო, შეუძლია შესყიდვების სამსახურის სპეციალისტ, შესაბამისი საიტები არსებობს და დეტალურად სამი კრიტერიუმით არ გასაზღვრონ შესყიდვის ნივთის რაღაცა ფორმა იქნება იგზომა და რაღაც რეზინის შემცველობა თუ კი
კიდე რამოდენიმე არსებობს, რომელიც კონკრეტულად იქ მიგიყვანს, რაც შენ გინდა, ისე რომ არ შესყიდვების კანონს არ არღვევ და შედეგამდეც მიდიხარ. იგივე არის მშენებლობაშიც, მეწეღან ვახსენე, რომ დროული ყველაფერს აქვს თავისი საფეხური გასავლელი და ყველაფერს ჭირდება თავისი დრო, ბატონი ზურა დამთანხება. თუ დროულად გაკეთდება, იქ არსებობს სააგენტოში ექვსკაციანი კომისია, ხო? მოვიდა ტენდერის გახსნის თარიღი, დღე დაიწყეს, ივაჭრეს, დააკლეს ძალიან დიდი თანხა და ნუ არ გიღეს ახლა იქ მოთხოვნილება, გამოსვლა მოთხოვე, იქ რეკომენდაციები მოთხოვე სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში შესრულებულ სამუშაოს და რაღაცით მიუღებელია შენთვის, იმიტომ რომ რაღაცა იმ შენ ნორმებსაც დაანკეთებს, რაღაცაში ვერ აკმაყოფილებს და გინდა რომ ეს მოაშორო და უკვე ნაკლები ვინც დააკლო, იმასთან მიხვიდე, ხო? გადაუგზავნე იმ ექვსკაციან კომისიას, ნუ იქ ეს ლუწად, იმიტომ რომ კომისიის თავმჯდომარე ორი ქულიანი ხმისუფლებით კი და ისინი კი ისის დროში იწელება ხანდახან, მაგრამ ამიტომ გეუბნებით, როცა დაიწყეთ მაგალითად გაზაფხულზე დასაწყებ პროექტს, შენ იანვარში და დეკემბერში მუშაობას და უკვე ეს ტენდერის გამო ვადები უნდა დათვალო ზუსტად და უკვე თუ გასაჩივრებამდე მივიდა ის ერთი თვეა თუ თვენახევარი თუ ორი თვე, იმასაც ის სააგენტოს ხო ხა ბორჯომის მაგალითზე გეუბნებით, სადაც ძალიან მკაცრი კლიმატური პირობები არის და ჩვენ რო ივლისში დავიწყოთ, ივლისში მშენებლობას ფიზიკურად ვერ დაიწყებ, ვერც ქალაქში, ნუ სოფლები შეიძლება ქალაქში და ვერც დავაბაკურიანში და დაბაწაღოში, სადაც ტურისტული ის არის, ჩვენ გვიჭირს და ამიტომ სამუშაოების შესრულება, ის კონკრეტულ სამუშაოებს კაპიტონი გაიხაზა თქვენ მეუბნებით. მაგაზე აუცილებლად უნდა გაიგებთ კონკრეტულად ვიდეო, იმიტომ რომ მაგაზე პასუხი მაქვს, მე ძალიან ლოგიკური და სწორი. მოკლედ და ანუ მაგისთვისაც იქნება დრო და მე რო შესყიდვების სამსახურის სპეციალ მე ვფიქრობ ეხა ყველა შეიძლება, მაგრამ იქაც კიდე გადამზადება ეს დატრენინგი, იმიტომ რომ ვინც უშუალოდ ამ შესყიდვების კანონმდებლობა შეიმუშავა და ეს პროექტი დაამუშავა, ის იყო ჩვენი ტრენერი და თვითონ მან თქვა, რომ აი როცა მე მიღება მიდოდა ჩემთან ადამიანებს, მაქსიმალურად ვინც არ იცოდა არაფერი ისეთ მიიღო, რომ თავიდანვე არეული არ ქონდა ეს შესყიდვების თემა გონებაში სხვანაირად, არასწორი კუთხით და რაღაცა იქ უკვე პროექტის ხარისხზეც მნიშვნელობაა გამიგეთ. ანუ თქვენ რომ იძახებთ შენებლობა უხარისხოდ შესრულდა, ხო? როგორ უნდა შესრულდეს შენებლობა უხარისხოდ, თუ მე გამგებლის მოადგილე, ჩემი შესაბამის სამსახურის უფროსები, ვინც უშუალოდ პროექტს კურირებენ, იქ საპროექტო დოკუმენტაციაში თავიდანვე ჩავეძიები, ხო? იქ ვეტყვი, იქ მინდა გრანტი, იქ მინდა რაღაც მასალა, ხო? როგორ შეიძლება რომ უხარისხოდ შესრულდა? ბატონ ზურაბ, თქვენ კონკრეტულად გევალებათ შეამოწმოთ ხარისხი. როგორ შენებლობის, როგორც პროცესში ასევე დასრულებული. არ ქონია ბორჯომში ისეთი შემთხვევები, როცა შესრულდა უხარისხოდ? და საკმაოდ ბევრი უხარისხოდ შესრულებული სამუშაოები, მაგის პრეცედენტი საკმაოდ ბევრი იყო ბორჯომში. ბორჯომში ესეთი სამუშაოები გეტყვით იმ დონემდეც კი იყო, რომ მთლიანად შესრულებული სამუშაოები დანგრეულა, მოსულა პირველად მდგომარეობაში და თავიდან დაუწყიათ მშენებლობა. რატომ მივიდა იქამდე, რომ უკვე შესრულებული, თუ კი პროცესში მოხდა შემოწმება? აი, ცოტა რთული თემაა, ცუდი თემაა. მიუხედავად იმისა, რომ პროცესში ხდება შემოწმებები, რავი, დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, გარკვეული პრეტენზიები არსებობს ჩვენ მშენებლებთან. ახლა ბატონი რევაზი საუბრობ და იგივე ტენდერიდან გამომდინარე. როდესაც ტენდერში გათვლილი ხარჯებია, ვთქვათ, რაღაცა თანხა და იმ გათვლილ ხარჯებს აკლებ 20-30% და ამით უკვე გამარჯვებულად ვლინდები. რის ხარჯზე ხდება ეს 20-30%? რა თქმა უნდა, ხარისხის ხარჯზე. როგორც მასალის ხარისხი, ისე შესრულების ხარისხი, ხო? და ზუსტად აი აქ ჭირდება ჩვენ მაქსიმალური ყურადღება, რომ არ მოხდეს პროექტიდან გადახვევა, არ მოხდეს ის უხარისხო მასალების გამოყენება, არ მოხდეს ის და ამაზე მუდმივი კონტროლი არსებობს, მაგრამ არის გარკვეული პერიოდები, როდესაც რაღაც მომენტში გაიპარება რაღაც მომენტი, მაგრამ საბოლოოდ მაინც აი ყოფილა წელს იყო რამოდენიმე პრეცედენტი, როდესაც შენებელი იძულებული იყო მთლიანად მოეყვანა პირველ მდგომარეობაში სამშენებლო ობიექტი და თავიდან დაიწყო მშენებლობები. უქნის თუ არა ეს სერიოზულ პრობლემებს მუნიციპალიტეტს და დამკვეთს ამ შემთხვევაში? აი ის რომ თავიდან დაიწყო სამუშაოები. დიახ, მუნიციპალიტეტი იგივე დამკვეთს. ანუ ეხა თქვენ მოდი კი გეტყვით ახლა, რა, რატო არ მოხდა თავიდანვე პრევენციაო? აი აქ ბატონ ზურას აქ მოტანილი 16, ისა 14 წელში ინფრასტრუქტურული პროექტები. აქ არის დაახლოებით 90-100 მეტის, ხო? ანუ მეტი ობიექტი და სამსახურს ყავს 5 თანამშრომელი. ფიზიკურად რო ვიცით, რომ ნიუანსებზე, თვითონ მშენებლობის პროცესის დეტალებზე ვერ ჩაწურმანდება და დრო არ ეყოფოთ, იმიტომ რომ გუშინ მაგალითად 11-ის ნახევრამდე ისხნენ ბიჭები. ანუ თვლით რომ დამატებაა, არა, დამატებაზე არ არის. სხვა გაი დავამთავრე და მიხვდებით.
ამიტომ იყო რომ ის გზა რატომ მოიფრეზა მაგალითად. იმიტომ რომ ჩვენ მოდი დავაკონკრეტოთ რომელ გზაზე საუბრობთ და რომელ მაგას არა აქვს არსებით მნიშვნელობა, ნუ გზა იცით თქვენ რომ მაგას ცოტა დასაცინებით რატომღაც გავხდით ჩვენ. ის გზა იცით რატომ იყო ხარისხი, აი წერა ნორმებზე საუბრობდა პატრიციუმ სტუმარი ჩვენი რომ ხარისხი ნორმები არის ოღონდ ძველი 84 წლის, ხო? ჩვენ გვიდევს იქ კონკრეტული ექსპერტიზის დასკვნა. ოღონდ არა მოცულობითი, რასაც ჩვენ ძალიან მარტივად დავთვლით, ვისაც ელემენტარულ ნახაზის კითხვა შეუძლია, ჩემთან აბსოლუტურად ყველა კითხულობს ნახაზს. გვედო ლაბორატორიული ხარისხის დასკვნა და უბრალოდ სულ არ იყო იქ საჭირო რამოდენიმე ადგილი, სადაც ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროთ, შემოწმდა ხარისხი, დაიდო უარყოფითი ხარისხი და მოხდა აღნიშნული გზის ხელახლა გადაღება. შემდეგ მოიტანა იმ კომპანიამ ხარისხი. ანუ ჩვენ ყველა ობიექტზე იქ გზა იქნება თუ კედელი იქნება თუ რაღაცა საცხოვრებელი სახლი იქნება. იქ სადაც ვიცით რომ ჩვენ დეფექტური აქტები გვაქვს, თქვენ რომ ვიზახეთ აი რა იყო და დეფექტური აქტები გვაქვს, დასურათებული გვაქვს. ბაღის შემთხვევაში გეტყვით, აგერ ხალხში ხმა გავარდაო რომ იქო ის კედელი არ არის გასალესო, საცრებოდ გაუშვით ჩემი თანამშრომლები, ბატონაზონო კარგად იცის, დაასურათეთ, მე გქონდათ გადაღებული, მაგრამ მაინც დაასურათეთ, რომ ხალხზე კიდე შეიძლება ვიღაცა მეკითხოს, რომ აი ზედმეტი სამუშაო იყო ჩადებული და ეს იყოს, რომ იქ პატარაზე ხელს რომ ეტყო, რომ იშლება ვიდეოც აქვს გადაღებული ჩემ თანამშრომლებს. ანუ 100 და 100 პროექტის განხორციელება ესე დღე მაშინ სამსაყურში მიიღება ჩაბარებებია იქ იურიდიული ხარი არის დასალაგებელი და ამიტომ იდება ექსპერტიზა თორ მაშინ ექსპერტიზა ფული უჯდება მშენებელს რაღაცა წერვა საერთოდ თუ მე ვაკეთებ ყველაფერზე შემოწმებას ხარისხზეც ხო და რამდენი კვადრატული მე რა უკვე სადაც შენობა ნაგებობაზეა საუბარი უკვე მოცულობითი ექსპერტიზა იმიტომ რომ ის ეხა რითია შეღებილი ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენს გავარკვიოთ ხო ბოლო-ბოლო მოვითხოვთ იმ საღებავის შესყიდვის საბულს ან რაღაცა რა ხარისხია როგორი არის და ეხა დანარჩენი რაც ფარულ სამუშაოები ქვია ეგრეთ წოდებული, ეხა მე არქიტექტურიდან მოხვდი მოადგილის პოზიციას და მაგრამ შეიძლება მონიტორინგი რა თქმა უნდა, მაგრამ რა არის ისინი ეხა ის გზა აქტიურად იგება, ხვდებით? მაგალითად და თქვენ კარგად იცით, რომ სეზონზე რაღაც მონაკვეთზე გაჩერება მოგვიწია, სოფლებზე გადავერთეთ, სოფლის პროგრამები წამოგვეწია, ეხა იქ 432-427000 ლარზეა საუბარი, იქ იყო ყოველ სოფელზე ხაზოგზე 200 პროექტი იყო საერთოდ და ეხა 35-მდე პროექტი იყო, 27-მდე, ეხა იმას ვერ გამოსოფლები იცით, თქვენ ზოგი ტაბაწყურის ის შესაძლებელია ძლივს მივდიოდით იქ რომ რაღაცა ფიზიკურად შეუძლებელი იყო ხანდახან და გარდა იმისა, რაც ჩვენ ვახსენეთ, ხო არსებობს შენებლების მენტალიტეტიც. ამაზე აუცილებელია საუბარი. აი ზუსტად რას ნიშნავს აგიხსნით მე თქვენ, რას ნიშნავს? აი როდესაც თქვენ ახლა შენიშნა გამოითქვა თითქოს რატომ ადრე არ მოხდა პრევენცია და რატომ მოხდა თქვათ უკვე დამთავრებული ობიექტის დანგრევა, ხო? როდესაც შენებელს ეუბნები, რომ არასწორი გზით მიდიხარ, როდესაც შენებელს ეუბნები, რომ ეს გზა არასწორია, ეს მასალები არასწორია, ასე შემდეგ. ეს არის ჩემი სახით, თუ ეს არის მოთხოვნა? მოთხოვნის სახით, ეს თქვენ წარმოიდგენთ მოთხოვნის სახით, იმ დონემდე რომ აქტის კი ფორმდება და ეს დოკუმენტი იდება. მიუხედავად ამისა, შენებელი ვქონია შემთხვევები, მაინც აგრძელებს მუშაობას და აქვს რაღაც ისე. არანაირი ბერკეტი არ არის, რომ შეაწყვეტინოთ. როგორ არ აგვაქვს, აი ეს ჩვენი ბერკეტი ზუსტად ის არის, რომ ბოლოს მაინც უწევს ამ ხელ ხარჯებს. გასაგებია, რომ ბოლოს თავიდან აკეთებ ამ ყველაფერს, მაგრამ პროცესში რომ შეაწყვეტინოთ, ამის ბერკეტი არსებობს. ამის ბერკეტი ადრე არ იყო, ბოდიში ბატონო, ეს შემთხვევები ადრე არ იყო, ხდებით? რასნიშნავს ადრე არ ყო რომ ეს ადრე რომ მიდიოდა სამუშაოები, ხო? ესე მაშინ ძალიან ცოტა კადრი იყო და მაშინ სხვანაირად იყო საერთოდ სტრუქტურა. ეხლა იცი თქვენ თვითმართველ ერთეულებზე სამსახურები გამოიყო. ეხლა აქამდე არქიტექტურის და სამშრომლოს ნახულების სამსახური და განყოფილებები არ ყოფილა. სულ იყო ორი კაცი და ფიზიკურად შეუძლებელი იყო და ნუ ადრე არ იყო ესეთი დეტალური მონიტორინგი. თქვენ კიდე დღეს რო გონიათ რომ არ არის, ეხლა 7-ჯერ, 10-ჯერ უფრო მეტი არის და უბრალოდ რადგან ეს პირველი შემთხვევა იყო, ხო? ეს რაღაცა ეგრეთ წ შემთხვევები ცოტა არარეალურად ეგონა და ხო მე რა უკვე დავანახეთ რომ ეს რეალურია, იმიტომ რომ იმას მას მიაჩნია რომ კი მე არა მე ვიცი მე დარწმუნებული ვარ ეს იმ ნორმებს იმ სამხარაულის თუ იმ კონკრეტული ექსპერტიზის ნორმებს დააკმაყოფილოს მე კი ბატონო მე გეუბნები შენ ვერ მე როგორც ჩვენ გავხდით რატომღაც არ მესიამ უნდა დასაცინი არ მარტლარიყავით იმიტომ რომ ნუ ახალში ისე დადებულ საუბარო დაგებული გზა ეგრეა საჭირო იმიტომ რომ ის დაგებული გზა ეს იყო ერთგვარი გაფრთხილება სხვა კომპანიების მიმართ კი კი თავისთავად კარგი ბატონ ბესიკ
უპირატესობის მიმნიჭებელი ყველა შემთხვევაში შენებარე ფირმის თუ ან ტენდერში მონაწილე ფირმის არის ფასი. რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ აქცენტირებული იყოს არა ფასი, არამედ ხარისხი? ფასთან ერთად ორგანიზაცია შემსყიდველი დებს ტექნიკურ დახასიათებას, როგორი უნდა მიიღოს. ფაქტურად ეს ტექნიკური დახასიათება თუ კარგად არის დაწერილი, თქვენი სტუმრებით საუბრობდნენ, რომ მაშინ რთულია ვინმე მოახერხოს იაფად შემოგდება. და მეორე, იქ ბიჯები ეგრეთ წოდებული 20%-ზე მეტი დააკლება არ შეუძლია რაუნდის შემდეგ. და თუ კი თქვა დავთავრდა აუქციონი და შემსყიდველს ეჭვი შეეპარა, რომ ამ ფაში შეუძლებელია ამ სამუშაოს შესრულება, არ პროდუქციის შესყიდვა, შეუძლია მოითხოვოს ამის დასაბუთება წინასწარ. თქვა ჩვენი კანონმდებლობა ამას უშვებს, სანამ დაიდება ხელშეკრულება კონტრაქტ, შეუძლია დაუძახოს, შეხვდეს მოლაპარაკება, არ არის აკრძალული, ეს არ ჩაითვლება რაღაც ფარულებად და დაუმტკიცოს, აი როგორ გააკეთებ ამ ფაში, ხო იგივე გზა იქნება თუ სახლზე, როგორ შეძლებ. და თუ ვერ დაარწმუნებს თავის ხარჩაღრის ხრის, რომ ამ ხარისხის პროდუქტს მე ამ ფაში დავდებ, შეუძლია ჩაშალოს ტენდერი და ესე თქვა თავიდან გამოაცხადოს. ხო, იმიტომ რომ რა იცით, აქვს ბუნებრივი ამ ფასის კონკურენციის ეტაპი, ფასზე მიდის და აქვს, მაგრამ ჩვენ როდესაც ბევრ ადამიანს ხვდებოდით, ვეუბნებოდით, აბა უკეთესი გზა შემოგთავაზეთ, კარგი ბატონო, არ იყოს ესე, მაშინ რა უკნათ, კომისია დავსვათ, რაღაცა კონვერტები გავახსნევინოთ ფარულად და შენ ვიღაცა სუბიექტური გადაწყვეტილება მიიღოს, რომელი ის ჯობია. იმიტომ რაღაცა ცოტა აი მენტალიტეტი არა ვარ, მშენებლობის ერთს გჭირდება ზოგადად ჯერ მენტალიტეტში, ხო? ეხლა ჩვენ ხო აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ სახელმწიფო შესყიდვების ეს ხარე ჩადებულია ჩვენთან ევროასოცირების ხელშეკრულებაში. აი რაც შემოდგომაზე გავაფორმეთ, იქ აგვაკვალდებულება აღებულიო, ჩვენი კანონმდებლობა მოვა ევროპულთან ჰარმონიზაცია და სხვათა შორის ბევრი ჩამორჩენაც არ გვაქვს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენი სტუმრი ამბობდა ვადები, ხო? როგორც ჩანს თვითონ არ აქვს ამის პრობლემა და ძალიან კარგია. ჩვენ ვნახეთ, რომ არის ორგანიზაციები, ხარ დავასახელებ რომელი ორგანიზაცია, წლის განმავლობაში შეიძლება არ დაიჯო 500 ჯერ შეცვალეს შესყიდვის გეგმა. ანუ დღეს ის საშუალოდ 2 ჯერ წვლიდნენ, ხო? 4 წლიურ გეგმას ყველა დებს 1 წლით ადრე, რომ აი ეს უნდა ვიყიდო და ფაქტურად გამოდიოდა წინა დღეს იღებდნენ გადაწყვეტილებას, რაზე გამოაცხადო ტენდერი და რა უნდა იყიდოთ. აი დღეს საღამოს რო დაუძახებ ადამიანზე თუ ხვალ შუადღის ტენდერი გამომიცხადე, მაგრამ როგორ უნდა მოასწროს, რომ კარგად მოამზადოს ტენდერი, ხო? ეს ფათაშორის არა მარტო საქართველოს პრობლემა, ეს დაგეგმარება, ტენდერების დაგეგმარება ზოგადად ისენია და მეტნაკლებად ახლა თქვა განვითარებულ ქვეყნებში უფრო მოგვარებულია. ასევე გასათვალისწინებელია, რომ იქედან გამომდინარე საქართველოს ღარიბი ქვეყანა და ბიზნესი ჯერ არ არის იმდენად განვითარებული, კონკურენცია არის საკმაოდ დაბალი. ჩვენთან მოდის ერთ ტენდერზე საშუალოდ 3 კონკურენტი. ზოგან ერთია, ზოგან ორი, ზოგან საშუალო მოდის სამი ფირმა საშუალოდ ეჯიბრება ერთმანეთს. ეს არის 7, 10, 11 ბევრ ევროპულ ქვეყანაში, ხო? არ არის ესეთი დიდი კონკურენცია და ამიტომ და იგივე მშენებლობაზე ვიტყვი ბოლოს. ისე რომ კიდე უფრო მაღალი იყოს, ხომ არ ფიქრობთ, რომ ფასი კიდე უფრო დაბალი იქნება და შესაბამისად აი ეს ფასი შეიძლება აღარ იყოს მეტი დაბალი, ხარისხი იქნება, ეს შემიძლია ცალსახავთო, რომ ხარისხი იქნება უფრო მაღალი, არის ფასი მართლაც თვითღირებულებაზე ქვემოთ, ხო, თვითღირებულებაზე ქვემოთ ვერ შემოგა. მან იყო რაზე იყო ეჭვი და იყო კიდევაც ესეთი ფაქტები და ხო მუშაობს მაგის ზოგი გამოვლინდა, ხო? როდესაც თავაზობდეთ თვითღირებულებაზე აკლებ ფასთან შეხედული და არ მიდიოდა ამის გადამოწევ, ეგრეთ წოდებული ფინანსური პირამიდა კეთებოდა, მე მას იმედი ჰქონდა, რომ სხვა პროექტიდან დაამთავრებდა ამას, მე და ესე და ესე მესამე პროექტიდან მეორეს დაამთავრებდა, მეოთხე და მესამეს და ესე შემდეგ, მაგრამ ამის კონტროლი რა თქმა უნდა შესაძლებელია, ეს დაშვებული არ არის რა თქმა უნდა. ძალიან ხშირად ბატონ ზურა ბორჯომში ირღვევა ვადები და კონკრეტული კომპანია ამ შემთხვევაში ვისაუბროთ ისე მშენებლობაზე ვერ ახერხებს აღებული ვალდებულებების ვადებში დასრულებას. რა ვერკეტი გაქვთ და რას მიმართავთ ამ შემთხვევაში? აი ბატონი ბესო საუბრო და ბატონ რევაზმაც ისაუბრე ზუსტად ამ თემებზე, რომ ჯერდი ბორჯომის კლიმატური პირობებიდან გამომდინარე ზაფხულში იცით საკურორტო სეზონიდან დაკავშირებით გარკვეულ ვადებს ვზღუდავთ ჩვენ. ეგ ერთი. მერეთ თქვენ ხართ ჩემი ბატონი და როდესაც აი მშენებელი თქვათ აი ეს იმ პრინციპებით მოქმედებს რაც ახლა ახსენა ბატონმა ბესომ, იგივე პირამიდული და რომელიც ბოლო ხანებში საკმაოდ უკვე ხვდებით უკვე რაც ხდება და როგორც ხდება, აი ეს არ უყვებს ზუსტად იმ ვადებს ყველაფერს. ვადების ჩვენი მოთხოვნები ბოლო ხანებში ძალიან მკაცრი და კატეგორიულია, ვითხოვთ მაქსიმალურად ვადებში ჩატევას,
ყველაფერი ეს პროექტით გათვალისწინებულია და ზედმეც არაფერს არ თქვა, ზუსტად თქვით იმ ვადებს და კონკრეტულად იმ დღეებს და იმ თვეებს, რაშიც უნდა ჩაედიო. სამწუხაროდ ამას ჩვენი მშენებლები ბევრი ვერ ახერხებს ვადებში ჩატევას. Ну, ჩვენი ბერკეტები ამ შემთხვევაში ზუსტად ხელშეკრულებიდან გამომდინარე არის ის საჯარიმო სანქციები, რომელსაც ამ ვადებთან დაკავშირებით ვადებთ. ყოფილა შემთხვევები, როდესაც თვეც გადაცდენია, ბიუჯეტის სასარგებლოდ ხდება დაჯარიმება აბსოლუტურად ამ შენებლების და საკმაოდ ბოლო ხანებში ახლა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე ძალიან ბევრი მიდის ჯარიმაზე. ბატონო, რაღაც ზამთება მინდა რა, აი ბატონო ზურა იყო ინიციატორი ერთ კონკრეტულ საკითხში. აი იყო შემთხვევები, ობიექტი, ნუ მაგის ჯარიმა გადაცლებულ დღეზე იყო 0.1% და ხშირად რო გვეგონა რომ აი კაი არ უღებს ვერაფერი სხვა ბერკეტი ვერ გვაქვს, მაგრამ სამაგეურად აი ჯარიმას გადაიხდის ბევრს და მაგით დავსჯით, ჯარიმა ყოფილა ძალიან მიზერი და ამიტომ ბატონო ზურას ინიციატივით ის რაღაცა რაღაც კონკრეტული პროცენტი გაიზარდა ხუთჯერ და ამ შემთხვევაში უკვე მშენებელი ცოტა ისე არის დინამიური ხდება ზედმეტად როგორ გგებულობს თავიდან სხვადასხვა ბევრი არ უყურებს ხელშეკრულების იმ პუნქტს მაგრამ ანუ ეს გონიათ რომ ეს 0.1% ყველგან ესე დოგმა არის რომ ის იქ ვერ წახვალო საკმაოდ სერიოზული შედეგი მივიღეთ მაგით ანუ უკვე ის ჯარიმაც სოლიდური თანხა არის თუ მშენებელი ყურადღებას არ მიაქცევს ჩვენ გაფრთხილებას იმიტომ რომ ყოველდღიურად გადაგაცილებაზე უგზავნიან გამაფრთხილებელ წელს რომ შენ ვადები გითავდება ამ დღეებში და დაამთავრე ობიექტი, წინათუშოში დაჯარიმედები, თუ ადრე შემოქონდა პირობითად, ნუ 1 ლარი, ეხა შენ მოაქვს 5 ლარი და უკვე ძალიან ის მათში დინამიურობა გამოიწვია, იმიტომ რომ ეს უკვე მათთვის ძალიან დიდი პრობლემა არის და დანარჩენი ეხა ნუ კიდე რაღაცებს გავა პერიოდი, ჩვენც კიდე რაღაც დეტალებში დავხვეწავ და კიდე შევზღუდავთ მაგიმას. დანარჩენი ვეთანხმები ეხა ყველაფერი რეალოდ ეგ არის პრობლემა. ჩვენი პარაცი არ არის მაინც რომ შეიძლება დავაჯარიმოთ, მაგრამ ოდესაც ხო, მაგრამ ოდესაც უკვე ჩვენ აი ზუსტად იმ ვადებზე გვაქვს საუბარი, როდესაც საკურორტო სეზონია, როდესაც ზამთრის კლიმატური პირობები არ გვაძლევს საშუალებას, ზუსტად ეს პერიოდებია გათვლილი იმისთვის, რომ შენებულმა დროულად მოახერხოს იმ ვადებში ჩატევა. თორემ შემდეგ ზამთრის კლიმატური პირობები არ გვაძლევს საშუალებასო, მაგრამ მგონი გაძლევთ საშუალებას, რომ არის სამუშაოს წელიწად. აა, კარგით, მოდით ვილაპარაკოთ კლიმატურ პირობებზე, ყინვაში, წვიმაში, დაგებულ ასფალტზე, ბორჯომში, ფილებზე, ქალაქის ცენტრში და ზოგადად შესრულებულ სამუშაოებზე. ეს ჩვენ მარტო მე არა, ბორჯომის მოქალაქეებს, ბორჯომში მცხოვრებებს არაერთხელ უნახავთ. წვიმაში დაგებული ასფალტი, წვიმაში დაგებული ფილები. იბარებთ ასეთ პროექტებს. რაც შეეხება მაგას, ქალბატონო, ეგ თქმე მაშინ არ ვიყავი ბორჯომში, თბილისში ვიყავი, მიმულს უცოდ რაღაც შეხვედრაზე და მსგავს თემას და მაშინაც დამირეკეთ. მე მახსოვს თქვენი 2013 წლის ფილებს რო აგებდით ისევ წვიმაში და რო წვიმაში ფილები როგორ იგებ. დაიგო ის ფილები ყინვაში. ძალიან კარგად დაიგო. კვაყოფილი, თან მითუმეტეს მაშინ დაჩქარებულად გაუშვით, ძალიან მცირე თანხაზე გაუშვით, რომ უბრალოდ აი ეს საშინელი სიტუაცია იყო ცენტრალურ ქუჩაზე, როგორღაც მოგვეგვარებინა, რომ ჩვენ კარგად იცით, რომ როგორც ჭავჭავაძის ძეგლიდან ფალიაშვილამდე გვინდა სკვერის რეაბილიტაცია, ისე მაქს აფეხმავლოს რეაბილიტაცია გვინდა, უკვე ტრადიცია დანერგილი ჩვენ რაიონში, ბუნებრივი ქვა, ხარისხიანი ქვა და არა კერამიკული რაღაც ფილა, რომელიც არ წვიმაზე არ მუშაობს, არ წყინვაზე არ მუშაობს. ის ბუნებრივი ქვა გრანიტი, რომელიც დამიჯერე ძალიან ბევრ რაიონში არ იგება ეს მასიურად, ის ბუნებრივი ქვა ბაზალტი, რომელიც დამიჯერე ძალიან ბევრ რაიონში არ იგება ეს მასიურად, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ საფეხმავლო გზები გავაკეთოთ მაგისი და მაგ კონკრეტული მასალით, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ მუდმივად მომუშავე ქვა არის და ის რომ წვიმაში იგება, საერთოდ შრალი დაგების პრინციპის ეგ არის, რა, ნუ იქ მე გადაწმინდა გადმოწინდავენ იმ ცემენტ ქვიშის ხსნარს და მე მას უნდა წესად ნამავენ ხოლმე და ის ასვალ წვიმა მისწრება ამ შემთხვევაში ამის თქმა გინდა? ეს წვიმის პრობლემა არა აქ ხდებით, მაგას მითხოთ, ეს ხა ის წვიმა, აი ის წვიმა თქეში და უბედურება რომ მოდის, კიდე შეიძლება მონაკვეთზე გაჩერდე, მაგრამ ხელის შემშლელი არა, იმიტომ რომ მაშინაც ეგრე მოგვივიდა რა, ერთი ამბავი დაგვაწიეს, მერე იმან იმუშავა და ეხაც მაშინთან ვაგებდით ჩვენ. ერთი წელი რო იმუშავა, ეს ნიშნავს რომ ხარისხიანად იმუშავა. შესრულდა. მაშინ გოგეუნებით იყო საუბარი, მონაკვეთებზე ბრეხშია გაკეთდა ამ ნამტრევიქო. ძალიან იაფასიანი ქვები, 9 ლარიანი თუ 10 ლარიანი კვადრატული, ისა, ხო, კვადრატული, რომელიც ჯდებოდა, ის ქვე მოვიტანე. ეხა ვაგებ უნიკალურ ბუნებრივ ბაზალტის და გრანიტის ქვას, რომელიც ორჯერ, სამჯერ ძვირიღის და უკეთესი შედეგი ვიქნება დარწმუნებული, იმიტომ რომ ის მასიურია უფრო, ის უფრო გამძლეა, მდგრადია და რაც შეეხება ასფალტს,
თუ გახსოვთ ის წვიმის დროს მე მაგ ტელეფონში მაქვს ვიდეოები და სურათები, ზუსტად აი მაგ კონკრეტული ასფალტის მოჭრაზე იყო იმ მაშინ საუბარი, თუ დააკვირდებოდით, სადაც წვიმის დროს დაიგო ასფალტი, აი იქ მივიღეთ ცუდი შედეგი დასკვნის შედეგად. Და ზუსტად ეგ მონაკვეთი იყო, მე თუ თქვენ არჯერად არა შესრულებული სამუშაოები ხარისხიანი არ ყოფილა. კითხეთ მაშინ თქვენ ის პროფესიონალ წვიმასაც გააჩნია ხა თუ არის საშნელი წვიმა არ შემაღა ხა თუ მზეპირსიმას ვარიანტი არის და პატარა წამოწინწკლა შეიძლება ხა იქ რატო უნდა გააჩერო ასფალტი რომელიც მოგაკ 30-35 კილომეტრიდან და დატურთული მანქანაა და თერმომანქანებით მოგაკ და იქ დაგების პროცესში ხა მithmetis რელიეფური ის არის გზა არის და წყალი არ ჩერდება წყალი არ უნდა გაჩერდეს თავარი ეგ არის ასფალტი ის რო სამნიეროზე მაინც მო ამაზე თქვენ საუბრობთ მშენებლებთან მშენებელი ძალიან მიდიოდეს მაგრამ მე პროფესიით არქიტექტორი და მშენებელი ვნახები ასე რომ მეც საკმაოდ დიდი შის მივიღე უკვე ცოდნა გადაგამოცდილება რა კარგი და შავს დიახ ისე დავით დავით თქვა რომ რა თქმა უნდა მოდმე კონტაქტი ამ მშენებელთან მე კიდე დაუბრუნდები იმ თემას რომ მაქსიმალურად ვასწრებთ ყველაფერი მოვასწროთ აი ბატონიოზე დავთანხმება რომ არის პროექტები რომელიც ერთხელ ორჯერ ჩაბრუნებულია ეს ეკონომიური მიღებული თანხები და რომელიც წლის საშუალება გვაძლევს რომ წლის ბოლომდე მოვასწროთ ეს პროექტები. ზუსტად გავხსენებ ერთ-ერთ მომენტს, როდესაც წვიმაში ხდებოდა იმ გრანიტის ფილების დაგება, ჩვენ მქონდა ამაზე საუბარი, რამდენად გამართლებული იყო ამ ფილების დაგება იმ წვიმაში და ჩვენ ვახსენეთ, რომ დღეს თანამედროვე ტექნოლოგიები გვაძლევს იმის საშუალებას. ზოგიერთ პროექტში ხო ბატონიზო ილაპარაკა ასფალტსაფარის დაგებაზე. ასფალტსაფარი არ მოგვცემს, რა თქმა უნდა, რაღაც მომენტს, მაგრამ არის ისეთ პროექტები, რომელიც გვაძლევს წვიმაში კი არა, საშინელ ყინვაში შეიძლება დაიგოს და შედეგი მოგვცეს. თავარია დაცული იყოს ის თანამედროვე ტექნოლოგიები, დაცული იყოს ის შეფარდებები, რაც ეკუთვნით პროექტი და ხარჩაღმიწვი და შედეგი მიიღება ამით აუცილებლად. ბატონობეს იგი, უნდა ვისაუბროთ ასევე გადაცემის ბოლოსკენ შავსიაზე. ეგრეთ წოდებულ შავსიაზე, სადაც ყველა არაკეთილ სინდისიერი მიმწოდებელი ხდება. რამდენი ხნის განმავლობაში ხდება ესა თუ ის ფირმა ამ შავსიაში და როგორ უნდა ხდებოდეს ამის დახვეწა? ხო, მე თუ ბოლოდო იმ კვირებში არსეც ერთწლიანი ეს შავსია თუ ანუ ესე თქვა და კეთილზმის ინდისერ მიწოდებელი არ აღმოჩნდი ხარ შავსიაში, აღარ შეგიძლია ორგანიზაციას გააკეთო იგივე საქმიანობა, უბრალოდ შემდეგ იყო პრეცედენტები, რომ საერთოდ სხვა ფირმა გახსნა იგივე პირებმა და შეიცვალა? ხო, ნუ სხვა ორგანიზაცია დააფუძნა, ეხლა ისე არის, რომ პიროვნულად მიყვებოდეს ვინმეს, რომ აი შენ აღარ შეგიძლია რაღაც გააკეთე და მოკიდო. თუმცა ეს მაინც პრესტიჟია, ხო, ბევრი ესეთი ფირმა მოხდა, რომ ამით თავი შეირწმინე, ესე ვთქვათ, პრესტიჟია და ეს კარგი მექანიზმია, რომ არსებობს, პირიქით მე მოხვევარ გამკაცრდეს კიდევაც შავსიაში. მოხვედრის საშუალება თეთრისიებიც არის, პირიქით თავი გამოიჩინა და კეთილ სინდისიერად აკეთებს ყველაფერს, მათთვის შემდეგ გარკვეული ეტაპები გამარტივებული თქვა და თანხის დადება არ ჭირდება რაღაც წინასწარ და ესე შემდეგ ესეც შეიძლება. რეკომენდაციების ვარიანტი მუშაობს, ანუ თო მუნიციპალიტეტი გაუკეთებს დადებით რეკომენდაციას, თავისთავად მე ავტომატურად შეხავთ თეთრსიაში. რამოდენიმე რეკომენდაციის მერე და ბოჭებში შავსიაში მუნიციპალიტეტს თუ შეუყვანია ვინმე. შეიძლება საკითხი არის მაგაზი ამიმართულებით ძალიან ბევრი იყო და ანუ მაგი მაგას მე მგონი თუ როცა შევიყვანთ, აი მე გავაკეთებთ. ну განცხადებას თქვენს გაიგებთ რა თქმა უნდა არის რაღაც მიზეზები მსგავსი ფაქტები არ დაფიქსირებულა ბორჯომის მუნიციპალიტეტში არა ჩემ პერიოდში რომ ვიღაცა გაგუშავებინოს არა იმიტომ რომ შედეგამდე ნებით თუ მათი ნების გარეშე მიყვავს ეს ყველაფერი საჯარო სანქცია იქნება თუ რა იქნება იმიტომ რომ ძირითადად არის ადგილობრივი მაინც და ну ყველა ვარიანტში შედეგია ჩვენთვის თავარი ხარისხამდე მივდივართ მაგას ვიძახი და რა თქმა უნდა ობიექტიც სრულდება, საბოლოო მიღება ჩაბარება ფორმდება და რაც შეეხება შავსიაში ვინმეს თუ შევიყვანთ, მაგას რა თქმა უნდა გაიგებ. წეგან საუბრობდა ჩვენი აი ბატონო ბესოს თუმარი რომ შენებლები ძალიან ბევრი შემოდის ტენდერზე და ზოგადად ლიცენზიასაც ისე იმაშობიან ახლა ცოტა მე ჩემის აზრით უფრო რეალური იქნება რაღაცა რესურსი სოციალური ფონდი ძალიან დაბალი რომ არის ყველა ცდილობს რომ ამ ტენდერებით რაღაცა 1-2 კაპიკი შეოს და ცოტა მეტი კონტროლი ჭირდება და რაღაცა თუ ვიღაცა ესეთ პატარა რესურსით არის ტენდერზე შემოსული მას არ უნდა მიეცეს საშუალება რომ დიდ ობიექტებზე და უშოთ სადაც აიქო პირამიდის სქემა შეიძლება აწყოს დაიწყოს მიიღოს მონაწილეობა, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა შემთხვევა ძალიან
კარგი უმაღლესი ხარისხის მართლა შეიძლება თქვა კედლების კედლებს ასხავდა ერთი კონკრეტული კომპანია, მაგრამ მე რაღაც თანხის არ ქონის გამო სამწუხაროდ ჩვენებთ რომ სადვიყავთ უკვე ყველანაირი დადებით რეკომენდაციისთვის, ხალხი მოდიოდა მადლობებით ჩვენთან მოსახლეობა და უბრალოდ მოხდა ეს რა ადამიანს უბრალოდ არ ქონდა ეს არც პირამიდას არ აწყობდა, უბრალოდ პირდაპირ მცირე თანხით მუშაობდა, მე რაღაც მომენტის გამო დააზარალდა ჯარიმის გადახდა მოუწია, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უბრალოდ თავდას ვერავის ვერ გაუგზელებთ, საკმაოდ გულის დაგწყვა ჩვენ ამ თემაზე, მაგრამ აი რაღაცა კონკრეტულ დიდ ობიექტებზე, რომელიც მართლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რაიონისთვის, მით უმეტეს ჩვენი რაიონისთვის და ჩვენ რეგიონში აბსოლუტურად ყველა რაიონს ეს პრობლემა აქვს, კლიმატური პირობები და ტურიზმი საკურორტო სეზონთან მიმართებაში, სასურველი იქნება რომ რაღაცა სხვა დამატებით კიდე რა იქ კომპანიები არ არის აუცილებელი, აი ამ წლებში კონდეს ეს შესრულებული კიდე რაღაცა ნიუანსები, ბერკეტები და ეგ უბრალოდ კარგად წაკითხვა და მოკითხვა იმ კონკრეტულ პირებთან, ვინც უშუალოდ ამ კანონმდებლობასთან იმუშავა და ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს ახაც და ვფიქრობ რაღაცა იდეალურ შედეგამდე თუ ერა, კიდევ უფრო დაუხოცავთ ამ ურთიერთობის ფორმას და ტენდერების ხარისხს. კარგი და გადაცემის ბოლოს, ბატონ ბესო, თქვენ გვითხარით საბოლოოდ რაღაცნაირად რომ შევაჯამოთ, რა გახდის უფრო გამჭვირვალეს და ეფექტურს რამდენიმე წინადადებით სახელმწიფო შესყიდვების ამ ელექტრონულ სისტემას. კარგი, გეტყვით, სანამ ამას გეტყვით, რადგან და რეგიონალურ ემაზე ვართ ხა ტალაზე, გეტყვით, რომ ერთ-ერთი სხვათაშორის პლუსი ამ ელექტრონულ სისტემებს ეს არის, რომ აი თბილისში ჩამოუსვლელად შეუძლია შემსყიდველსაც და მიწოდებას გარიგების დადება. ეს იყო თუნდაც პრობლემა 2010 წლამდე, შეიძლება ჩამოთქვა თბილისში უნდა ან თბილისში ფირმები უფრო ახერხებდნენ, ეხა ინტერნეტში ყველას აქვს თომა, თქვა ეს გეოგრაფიული გაშლა გამოიწვია და მე შევაჯამებ ანუ ჩვენი რეკომენდაციები რაც არის, აუცილებლად პირველს ვიტყვი რომ გართულდეს პირდაპირი შესყიდვების გამოყენების უფლება. აქ შეიძლება რამოდენიმე შემთხვევა იყოს, მაგრამ კონტრაქტი იყოს 100 მილიონი და 200 მილიონი, ანუ ეს უფრო დიდი სახელმწიფო ცენტრალური სახელმწიფო შესყიდვების ეხება, ნაკლებად შეიძლება რეგიონალურ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის საერთოდ არ იყოს ამდენი, რაც ერთ შესყიდვაზე ხდება ხოლმე, ანუ პოლიტიკური ნება უნდა არსებობდეს, რომ ეს კონკურენტულ გარემოში ჩატარდეს. ასევე აუცილებელია, რაც აღნიშნე, რომ დაგეგმარება უკეთესად ხდებოდეს ბევრი შესყიდველისგან, არ ხდებოდეს ყოველდღე შესყიდვების გეგმების ცვლილება. ასევე აუცილებელია არსებობდეს სტანდარტები შექმნილი, როგორი უნდა იყოს კარგი ავეჯი კომპიუტერი, საბურავი, როგორც დაგამთქვი. შეიძლება ეს არ იყოს სავალდებულო, მაგრამ იყოს სარეკომენდაციო, იცოდეს შემსყიდველმა, რომ აი აგერად დევს აღწერილობა, კარგი აღწერილობა და თუ შეუძლია ეს გამოიყენოს. კარგი იქნებოდა ასე მიმწოდებლების მხრიდან იყოს კატალოგი შექმნილი, რა პროდუქტს რა ფაში შეუძლიათ მიაწოდოთ და ეს თქვა შესყიდვების საიტზე იყოს განთავსებული, ეს მარკეტინგული პროცესი გაუიოლებს შემსყიდველებს. ასევე გამარტივებული შესყიდვების დროს ვფიქრობ, რომ სამითხე ძალიან ცოტა, იმიტომ რომ ეს ცადება ხშირად რთულ სამშენებლო შესყიდვებზე სამითხედ, ეხა სამ დღეში მოამზადოს მიწოდებება ტექნიკური წინადადება, ფაქტიურად შეუძლებელია, თუ მან რეალურად ორი კვირით ან სამი კვირით ერთი თვით ადრე აღწეს, რომ რაღაც სხვა გზით, რომ აი გამოცხადდება შესყიდვა და მზად იყავი, უცებ შემოაგდე პროექტი, ხო? ეს აუცილებელია. არის სხვადასხვა ტექნიკური საკითხები, რაც ჩვენ 19 რეკომენდაცია ვქონდა სულ, მაგრამ ეხა ამით შეიძლება რამოდენიმე ადამიანის ისკოს გასაგები ძალიან ტექნიკური, ანუ აღარ გავჭირდები და არის ისინი, რაც ევრო ასოცირების კუთხით ჩვენ გვჭირდება, რა ვთქვი, სატენდერო კომისიების დახვეწა, შერეული ტენდერების შემოღება, ასევე კონსოლიდირებული ტენდერების განვითარება. ალბათ თქვენც იყენებთ ამას, როდესაც თქვათ საწვავს ან საკანცელერო ნიშნულებად ბევრი ორგანიზაცია ერთად ყიდულობს, რომ ფასისის მიღოთ. ეს ჯერჯერ გაგულხარვეზები ტარდება, მაგრამ სიახლეა ჩვენთან ერთი წელი ცოტა მეტი იყოს, რაც დაინერგა. გასაუმჯობესებელია, ახლა შეიძლება ევროპული საუკეთესო პრაქტიკა შემოვიდანოთ და გამოვიყენოთ და ეს არის ძირითადი რეკომენდაციები. ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა ჩემი სტუდიის სტუმრებს. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ინტერაქტივში ვსაუბრობდით სახელმწიფო შესყიდვების ელექტრონულ სისტემაზე. მე დაგემშვიდობებით ჩემ სტუმრებთან ერთად, გადაცემის მეორე ნაწილს კი თაკო ფეიქრიშვილი ახალციხის სტუდიიდან სტუმართან ერთად გააგრძელებს. ნახვამდის. მოგესალმები ეკა, მივესალმები შენ სტუმრებს. მთავარ თემაზე სასაუბროდ დღეს ახალციხის სტუდიაში მოუწია თეა ბოჩიკაშვილი, ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგეობის შესყიდვების სამსახურის მთავარი სპეციალისტი და ქალაქ ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიის შესყიდვების განყოფილების უფროსი მანანა ბალიაშვილი. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. ბატონ თეა, მინდა საუბარი თქვენგან დავიწყო. 2010 წლიდან დაიწყო უკვე ელექტრონული ტენდერებით შესყიდვების განხორციელება. როგორ ფიქრობთ, რამდენად დახვეწილია პროცესი და ხوارჯობთ თქვენ პირვანდელი ვარიანტი? მოგესალმებით.
რა თქმა უნდა 2010 წლის დეკემბრიდან დაიწყო ელექტრონული ტენდერები. Ძალიან ანუ გამჭვირვალეა და გამარტივებულია და შესაბამისად იმ 2000 წლის შედარება რო გავაკეთოთ, ანუ ეს უფრო ის არის გამჭვირვალეა იმასთან შედარებით. სუსტი მხარეები თუ აქვს, ხარვეზები თუ წარმოიშობა რა მე ელექტრონული ტენდერების გამოცხადების დროს. ანუ სუსტი მხარე რა? Რამე ხარვეს თუ აწყდებით, არ ვიცი, იგივე შერჩევის დროს, ან კონკურენციის დროს, რამდენად კონკურენტუნარიანია ეს? კონკურენტუნარიანია, რა თქმა უნდა, ხარვეზე ხა გააჩნია, ანუ ტენდერის მსვლელობას, თორე ხარვეზები ესე ელექტრონულ ტენდერებთან დაკავშირებით არაფერი არ გვაქვს, თან გამჭვირვალეა. კი ბატონო, დიდი მადლობა. თქვენ უნდა გეკითხოთ მანე ამჟამად რა სამუშაოები მიმდინარეობს ტენდერით გამოცხადებული ქალაქ ახალციხეში. ამჟამად მიმდინარეობს გორამაძის ქუჩის სანიაღრე, გზის და სანიაღრე არხის რეაბილიტაცია მიმდინარეობს თამარაშვილის ქუჩის აეზოების მოსაპირკეთებელი კეთილმოწყობის სამუშაოები და სკვერების დამთავრებელი ეტაპი მიმდინარეობს. ასევე ზარზმელის ქუჩაზე გამოცხადებულია ტენდერი გორამაძის ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოებსაც მიმდინარე ტენდერი გვაქვს. როსტოველის ქუჩაზე მესამე საჯარო სკოლის მიმდებარე სანიაღრე არხი გაკეთდა და დასრულდა უკვე სამუშაოები. 9 აპრილის ქუჩის რეაბილიტაცია კეთილმოწყობა მოხდა და დასრულდა. ასპინძის ქუჩაზეც ანალოგიურად დასრულდა უკვე სამუშაოები. მიმდინარე გვაქვს მინი სტადიონების რეაბილიტაციები სრულდება უკვე. დიდი მამიშვილის ქუჩის ნომერ 2 ქუჩაზე მიმდინარეობს სამუშაოები, ესეც უკვე დასრულების ეტაპზეა. ჩაბარების პროცესი მიმდინარეობს. მოქმედი კურსასო მოსაცდელების ტენდერი, ესეც მიმდინარეობს სამუშაოები და დასრულების ეტაპზეა. კი ბატონო, ხარისხზე მინდა გკითხოთ. რამდენად მოწმდება შესრულებული სამუშაოს ხარისხი, იმიტომ რომ ზოგჯერ ხდება, რომ მაგალითად ან ვადებში ვერ ეტევიან, ან რაღაცა უხარისხოდ არის გაკეთებული. თუ შედის თქვენ კომპეტენციაში ამ ყველაფრის შემოწმება? ხარისხის შესრულება ჩემს კომპეტენციაში არ შედის. ამისთვის მე ამისთვის ქალაქ-ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიაში შექმნილია ინსპექტორების ჯგუფი, რომელიც უშუალოდ ახორციელებს ზედამხედველობას და ახორციელებს ამ სამუშაოების მიღება ჩაბარებას. ისინი ამოწმებენ ხარისხს. რა თქმა უნდა, ხელშეკრულების პირობების შესაბამისად ხარისხის გაკონტროლება შესაძლებელია. ბევრი მექანიზმი არსებობს ამისათვის, მათ შორის ლაბორატორიული დასკვნები, ექსპერტიზის დასკვნა. ამ ყველაფერს იყენებს ინსპექტორების ჯგუფი და ახორციელებს მიღება ჩაბარება. კი ბატონო, ადიგენში რამდენად მოწმდება ხარისხის შესრულებული სამუშაო? ანალოგიურად ადიგენშიც, ანუ ხელშეკრულების გაფორმების შემდეგ ეს შემდეგი ეტაპი კი არის ინსპექტორების ჯგუფზე არის შექმნილი ამისათვის, ამისოდ ინსპექტორების ჯგუფი, რომელიც ახორციელებს ეტაპს პობრივად სამუშაოებს, როგორ მიმდინარეობს და შესაბამისად ამ ხარისხის გაკონტროლებისათვის ჩვენთან არის ან ნებისმიერი ფარული სამუშაოებისთვის იქნება ეს თვითონ დასკვნები იქნება ექსპერტების თუ შენებისმიერი ხელშეკრულების შესაბამისად აკონტროლებს ეს ინსპექტორების ჯგუფი. კი ბატონო, თქვენ აღხსენეთ, რომ კონკურენტუნარიანია ეს ტენდერები. როგორ ხდება შემსრულების შერჩევა? როგორ არჩევთ? ესე მიხედვით ხდება კონკრეტული შერჩევა? ანუ ტენდერის გამოცხადების შემდეგ, ანუ როგორც ვთქვით, ყველა შეუძლია მონაწილეობა ტენდერში, ვარჩევთ ყველაზე დაბალი ფასის მქონე პრეტენდენტს, როცა მიიღებს ტენდერში მონაწილეობას. იქიდან გამომდინარე, თუ შეესაბამება სატენდერო დოკუმენტაციის მოთხოვნებს პრეტენდენტი და თუ აქვს შესაბამისად წარმოდგენილი ეს დოკუმენტაცია და თუ არა აქვს ვაზუსტებინებ და აქედან გამომდინარე, თუ ყველაფერი აქვს წესრიგში და შესაძლებელია ტექნიკურ დოკუმენტაციის პირობებთან ეს ხელშეკრულების გაფორმება, ნუ ყველაზე დაბალი ფასის მქონე პრეტენდენტიდან იწყება განხილვა, შემდეგ ვაფორმებთ ხელშეკრულებას. კი ბატონო, რა თქმა უნდა, არ შეესაბამება და არის სხვა მონაწილე, შემდეგ გადავდივართ სხვა მონაწილეს. კი ბატონო, თქვენ მქონდა შემთხვევა ადიგენი წრე პატარა ზანავი, დიდი ზანავი გომარეს ადგილობრივი მნიშვნელობის ქვის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით. 2019 ასტორია და ეფექტი იღებდა მონაწილეობას. ერთ-ერთმა გამოიმარჯვა, ეფექტმა გამოიმარჯვა უკვე ნაკლები თანხით. თუმცა სასამართლომ გადაწყვიტა, რომ ასტორიას უნდა გაეკეთებინა. რა მოხდა ამ შემთხვევაში? ანუ თანხა იყო, თუმცა რა ამ შემთხვევაში? კი, თანხაზე იყო სადღაც 900-2000 იყო, ზუსტად არ მახსოვს ახლა ღირებულება. იქიდან გამომდინარე, ანუ პირველი დაბალი ფასის მქონე იყო ეფექტი, ანალოგიური სამუშაოების გამო მივეცი დისკვალიფიკაცია.
და თვითონ დაობის საბჭოში გასაჩივრებს და დაობის საბჭომ ანუ გადაწყვეტი იმის გასაჩივრება სამართლად ცნობდა, ამიტომაც შემდეგ გადავედი შემდეგ ეტაპზე და სამუშაოები დასრულდა ხარისხიანად. კი ბატონო, თქვით რომ ანუ კომპანია ერჩევა დაბალი ფასის მიხედვით, ხშირად გვექხოლმე მოკლედ მოსახლეობა ამბობს, რომ შესაძლებელია კომპანიამ ნაკლებ ფასში გააკეთა რაღაცა, თუმცა არის ეს უხარისხო. ანუ როცა არჩევთ კომპანიას, ხდება იმის გათვალისწინება რა აქვს გაკეთებული, რამდენად ხარისხიანად აქვს სხვა რაღაცები გაკეთებული, ანუ მანამდე საქმიანობა, ან სარეკომენდაციო წერილებს თუ ითხოვთ? რა თქმა უნდა, ანუ სატენდერო დოკუმენტაციის შემუშავება როცა ხდება, გააჩნია რა სამუშაოზე ვაცხადებთ ტენდერს, ასე შემთხვევაში მის მოცულობასაც გააჩნია. ვაყალიბებთ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, რომლებითაც ანუ ჩვენ გამოცდილებას ვთხოვთ ფირმას, ვთხოვთ ბრუნვას, ჰქონია შემთხვევები რეკომენდაციებით მოგვითხოვია. ხარისხის შემდგომ გაკონტროლება ხდება ინსპექტორების ჯგუფის მიერ. ეს ფასის დაკლება უბრალოდ უნდა გაკონტროლდეს შემდგომ მიღება ჩაბარების პროცესში, თორემ ახლა მშენებელი რის ხარჯზე დააკლებს ფასს, ამას ჩვენ ვერ გავაკონტროლებთ იმ მხრივ, რომ შეიძლება მას მასალა ქონდეს არსებული ან რაიმე ისეთი ან ხელფასში ერთდის ნაკლებს, მაგრამ ის სამუშაო ხარისხით კარგად შეასრულოს. გამოცდილებას ვითხოვთ ხოლმე უმეტესად დიდ სამუშაოებზე, უმეტესად აუცილებლად უნდა ქონდეს გამოცდილება შესრულებული ანალოგიური სამუშაო ავებიანს კავსი გაჩნდა სატენდერო კომისია, როგორ მოთხოვნას ჩამოაყალიბებს თითოეულ ტენდერზე. ბატონო, თქვენს ქონდათ ასეთი შემთხვევა 391-ის შემთხვევაში, როცა სამი პროექტი ჩაუვარდა მას ერთმანეთის მიყოლებით? ანუ თქვენ არ იცით წინასწარ რა აქვს იმას შესრულებული და რა არის ჩავარდნილი ტენდერი? იმიტომ ეს მუსხიხაუთის გზა ასპინძის სახურავების გადახურვის პროექტი არ ჩავარდნილა, ეს და ყოზიკილის მოსახლეობა უნდა უხარისხო იყოს შესრულებული. სახურავი ჩვენ მაინსპექტორების ჯგუფის მიიღო და მათზე ამ შესრულებულ სამუშაოზე დადებით დასკვნა დადო. ჩავარდნილი როგორც ასეთი არ ყოფილა, შეიძლება რაიმე ხარვეზები იყო, მაგრამ ხარვეზები და რაც შეეხება ხეოთი მოსხის გზას, იქ გამარჯვებული იყო შპს ეფექტი ჩვენთანაც ანალოგიურად, მხოლოდ ქვეკონტაქტორად ყავდა აყვანილი ეს სამცხეოს დამეერთე და სამუშაოები მშენებლისგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო შეჩერდა, არ იყო მშენებლის ბრალი ამ შემთხვევაში, ბევრი მიზეზი არსებობდა, რის გამოც შეჩერდა სამუშაოები და შემდგომ შეწყდა ხელშეკრულება. ქვეკონტრაქტორებს რამდენად იცნობთ ხოლმე თქვენ? თუ შეიძლება ეს მაგაიმარჯვა და ქვეკონტრაქტორად იყოს ვიღაცა? გასაგებია, ქვეკონტრაქტორების შემთხვევაში უნდა გვაცნობოს ხელშეკრულებაში იდება ისეთი მოხლი და ცნობება ხდება ჩვენთვის აღნიშნული, რა თქმა უნდა. კი, მაგრამ პასუხისმგებელია თავად შეფასე, რომელიც გამოიმარჯვებს და ხელშეკრულებით ვინც არის, ვისაც აქვს ვალდებულებები აღებული ჩვენს წინაშე. კი ბატონო, მადლობა. თქვენ მუშაობთ კონკრეტულად ტენდერების მომზადებაზე, რა სახის სამუშაოებზე ხდება ტენდერის გამოცხადება და ვადები როგორი აქვს ამოლაფოს, ანუ რა ვადაში ხდება ტენდერის გამოცხადება? ანუ ტენდერებს ახლა ვადები, ტენდერების ვადები, ანუ რომელ ვადებს ელაპარაკი, სამუშაოების შესრულების თუ თვითონ ტენდერის ვადები? თვითონ ტენდერი რამდენ ხანში? ანუ სამუშაოს ტენდერები არის გამარტივებული ელექტრონული ტენდერების და ელექტრონული ტენდერებით, ანუ 200,000-მდე როცა არის, ეს არის გამარტივებული ელექტრონული ტენდერი და 200,000-ის ზემოთ ვაცხადებთ ელექტრონულ ტენდერებს. ეს არის უკვე სამუშაოებზე ძირითადად ვაცხადებთ ელექტრონულ ტენდერებს. ძირითადად ანუ სამშენებლო სამუშაოებზე ცხადდება, მაგრამ გვაქვს ინფრასტრუქტურული პროექტები. ინფრასტრუქტურა მარ არის ისეთი პროექტები, რომელიც გამარტივებული ელექტრონული ტენდერზეც უდებთ ხომ, ანუ სამონტაჟო. მაგრამ რას ნიშნავს გამარტივებული ელექტრონული? ანუ გამარტივებული ელექტრონული ტენდერი, ეს არის ანუ 200,000-მდე ღირებულების შემთხვევაში არის გამარტივებული ელექტრონული ტენდერი, ანუ 5,000-დან 200,000 ლარამდე არის გამარტივებული ელექტრონული ტენდერი, ანუ კლასიფიკატორის კოდების ახლა ესე რომ ვთქვათ, ესე ჯამდება და მაგიდან გამომდინარე ხდება ეს. თუ ანუ წლის განმავლობაში გეგმით გათვალისწინებული გაქეს სამუშაოები 200,000-მდე, ცხადდება გამარტივებული ელექტრონული და წლის განმავლობაში თუ გიჯამდება ეს სამუშაოები 200,000-ის ზემოთ, უკვე ცხადდება ელექტრონული ტენდერების სამუშაოებზე. შესაბამისად გვაქვს როგორც ელექტრონული, ისე გამარტივებული ელექტრონული ტენდერები. მოთხოვნები როგორია გაქვთ ხოლმე შემსრულებლისგან, ანუ რა უნდა გქონდეს შემსრულებელს?
ანალოგიურად ჩვენც ახლა როცა დიტენდერს ვაცხადებთ, ვითხოვთ ანალოგიურ სამუშაოების გამოცდილებას, სამუშაოების რამდენად შეუძლია მის შესრულება და გვაქვს ისეთი პატარა ანუ სამუშაოები, რომლებიც არანაირ იმას არ უზღუდავთ მიწოდებას, ნებისმიერ მიწოდებას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა ამ ტენდერებში. ო, რა თქმა უნდა, ხარისხით ჯორბად ინსპექტირების ჯგუფს ევალება შემდეგ იმის შემოწმება და ხარისხიანად ცრუდებით. ანალოგიურ და პატარა ტენდერებზე არ ვითხოვთ, ანუ გამარტებულ ელექტრონულ ტენდერებზე. კი ბატონო, ხშირად საუბრობენ ხოლმე ტენდერების დროს ხდება შემსრულებლისა და შემსყიდვებს შორის რაღაცა შეთანხმების მიღწევა, ან ფარულ გარიგებაზე ყოფაქ საუბარი და კორუფციაზე. რამდენად გამორიცხულია ელექტრონული ტენდერების დროს მსგავსი გარიგებები? გამორიცხულია ყველანაირად, იმიტომ რომ ანუ საჯაროა საიტი, რომელზეც ხდება ელექტრონული სისტემა, რომლის მეშვეობითაც ხდება ტენდერები. არავინ არ არის შეზღუდული, იმიტომ რომ მონაწილეობა მიიღოს ტენდერში. ნებისმიერი გარიგება გამორიცხულია, იმიტომ რომ ვაჭრობა მიმდინარეობს ელექტრონული სისტემის მეშვეობით. ვაჭრობენ და რომელიც დააფიქსირებს დაბოლფას გამარჯვებულად ავტომატურად სისტემა ახდენს დაბალი ფასის მქონეს გამარჯვებულად გამოვლენას. შემდგომ ხდება დოკუმენტაციის შერჩევა, შეფასება და ამ ხრივ ის რომ წინასწარ გარიგება მოხდეს რაიმე დაუშვებელიც არის და შეუძლებელიც არის. კი ბატონო, არსებობს ასეთი შავი სია. როგორი კომპანიები ხდებიან აქ, ამის შეიძლება მოხდეს შავსიაში? ანუ შავსიაში გადაცემა ხდება მიმწოდებლის იმ შემთხვევაში, თუ ტენდერის მიმდინარეობის ეტაპებზე იგი ჩაიდენს არაკეთილსინდისია ქმედებას სატენდერო კომისიის შეცდომას შეყვანის მიზნით, ასევე თუ ხელშეკრულებაზე აღარ გამოცხადდება ეს ტენდერის მიმდინარეობის ეტაპებზე. შემდგომ თუ ხელშეკრულებას არაჯერომად შეასრულებს ან არ შეასრულებს საერთოდ მას დაკისრებულ ვალდებულებს შემსრულებელი ორგანიზაცია ვალდებულია გადასცეს იგი შავსიაში. მერიასტმოდაცებული რომელიმე კომპანიის შავსიაში ყავს გადაცემული ქონდა შემთხვევა, ნუ ჯერ არის დარეგისტრირებული პროცედურებს გადის, მაგრამ მოთხოვნა გაგზავნილია შავსიაში. შემთხვევაზე იყო ეს ისე ვთქვათ მოყოლებს. შემთხვევა ქონდა, კი, მაგავზდის შეძენაზე ქონდა ტენდერი გამოცხადებული, ფერმამ არ შეასრულა, უბრალოდ შეასრულა იმ ხრევ რომ ჩამოგვიყვანა ავტო მაგავზდი, მაგრამ ის არ აკმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს, რაც იყო ხელშეკრულებით გათვალისწინებული. მოხდა მოთხოვნის გაგზავნა სააგენტოსთვის, მაგრამ სატენდერო სამუშაოების განხილვის პერიოდი აქვს ორთვიანი, თუ მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ უნდა დარეგისტრირდეს შავსიაში გადაცემა. კი ბატონო, და რა შეიძლება მანქანის ანუ ახალად გამოცხადდა? ახალად გამოცხადდა უკვე ტენდერიც. კი ბატონო, თქვენ თუ ყავთ შავსიაში გადაცემული რომელიმე კომპანია? კი, ჩვენც ჰქონდა ანალოგიური დაბის რიტუალებისთვის ადიგენში ჭურჭელზე გამოვაცხადეთ ტენდერი, იყო სამი მიმწოდებელი, ანუ რომელთანაც გავაფორმეთ ხელშეკრულება, აიღო ვალდებულებები და შესაბამისად საერთოდ არ მოგვიტანა აღნიშნული ჭურჭელი და აქედან გამომდინარე ჩვენც გადავეცით დავაჯარიმეთ. ეს არის ინფორმაციაში გადატანა თუ სამართლებრივადაც უნდა მოსთხოვოთ მას პასუხი? არა, სამართლებრივად ხელშეკრულების პირობების შესაბამისად დავაჯარიმეთ ჩვენ და იქიდან გამომდინარე ხელშეკრულების პირობები დაარღვია და არაჯეროვნად ანუ არ შეასრულა საერთოდ, ჩვენ სააგენტოს გადავაცით მისი შავსიაში დარეგისტრირების შესახებ და ჩვეულებრივად განხილვის პროცესი იქნება იქა ჩვეულებრივად ორთვიანი ვადა როგორც თქვა და იმედია დაარეგისტრირდეთ. კი ბატონო, ვადებიც მოახსენეთ. თუ კი მაგალითად კომპანია ვერ მოაწრო ვადებში ჩატევა, სამუშაოები ვერ დაასრულა, ამ შემთხვევაში რა ხდება? ისევ შავსიას უბრუნდებით თუ სხვა ბეჭდებით? არა, ნუ გააჩნია სამუშაოებს, ახლა გვაქვს სამშენებლო სამუშაოებზე, როდესაც არის ფორს მაჟორული სიტუაცია და თუნდაც ამინდმა ვერ შეუწყო ხელი, აქედან გამომდინარე მოაქვს შესაბამისი ორგანიდან ამინდის ის რომ არ ეს ხელს არ უწყობდა მუშაობაში და ჩვენ როგორც შემსრულებელი ორგანიზაცია შეთანხმებით ის საფუძველზე ვადას ვუგრძელებთ. რა თქმა უნდა, ეს თუ გამოწეულია ისგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო. კი ბატონო, გვაქვს ასეთი შემთხვევა სოფელ მოხეში სადავო შენობასთან დაკავშირებით. ტენდერში გამარჯვებული ყავს ინდუმეწარმე ასრულებდა სამუშაოებს, თუმცა შეჩერდა. ვადა სადამდე აქვს ამას და მოკლედ რა მოხდება ამასთან დაკავშირებით? ეს სადავო შენობა, ანუ მოხის ტენდერი ჩვეულებრივად გაფორმებული ხელშეკრულება, სამუშაოები ქონდა, ანუ 16 დეკემბერს უნდა დასრულებული იყო, მაგრამ იქედან გამომდინარე, რომ სადავოა და ეს სამთავრობო კომისია იძიებს ამას, გაჩერებულია. ჩვენ აქედან ამიდან გამომდინარე, რომ უკვე ჩვენ ძალებს აღარა
აღემატება, ანუ შეთანხმების ოქმის საფუძველზე გადავიტანთ მომავალ წელს და დაველოდებით ახლა მიმდინარეობას როგორ იქნება და ანუ პროცესი გაჩერებულია კი ჯერჯერობით ისევ გაჩერებულია. ამას ჯარიმა არ დაეკისრება. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის არაფერ შუაში არ არის, სამუშაოებს ასრულებდა, დემონტაჟი დაასრულა და ვეღარ გააგრძელა სამუშაოები. მისგან დამოუკიდებლად და კი ბატონო, თქვენმა კითხოთ პურთან დაკავშირებით ერთ-ერთ საბავშვო ბაღში დაბინძურებული პური შევიდა, იქაც საუბარი იყო ტენდერში გამარჯვებულ ინდმეწარმეზე. ანუ რამე ჯარიმა დაეკისრება თუ რა ბერკეტი მოქმედებს ამასთან დაკავშირებით? აღნიშნული ტენდერი არის გამოცხადებული ჩვენი IP-ს მიერ. შესაბამისად ამ ხრივ დეტალები არც ვიცი და არც ვარ კომპეტენტურობას ხკარეთ. კი ბატონო, და მაინტერესებს მონაწილეობა ვთქვით რომ კონკურენტუნარიანია და ხშირად ამბობენ რომ მოთხოვნები იცვლება შემსრულებელ გამოცხადებლის მიერ, ვინცაც ხადებს ტენდერს, მოთხოვნა შესაძლებელია შეიცვალოს ბოლო დღეს და რაღაცა შემსრულებები ვეღარ ასწრებენ, მონაწილეები ვეღარ ასწრებენ რაღაც თავიანთი დოკუმენტაციის შემოტანას თუ არ ვიცი განთავსებას. ძალიან ხშირად არის ხოლმე ამაზე საუბარი. იცვლება თუ არა მოთხოვნები ბოლო დღეების განმავლობაში, თქო ადგილობრივი თვითმმართველობიდან, როცა ტენდერი ცხადდება? ტენდერის გამოცხადების შემდგომ სამწიანდადების მიღება დაიწყება, ანუ შემსრულებელ ორგანიზაციას აქვს უფლება რომ სატენდერო დოკუმენტაციაში შეიტანოს ცვლილებები და შემდეგ თვითონ მიმწოდებას ამ სანამ წარმოადგენს თავის წინადადებას შესაბამისად აქ ისევ ის შეცვლილი დოკუმენტაციის ნახვა და ეს არ მგონია ხა პრობლემას უქმნიდეს რომელიმე მიმწოდებას და მიზეზი იყოს ხა რამე. ანუ კანონმდებლობით თქვენ შეგიძლიათ რომ შეცვალოთ ეს ყველაფერი. კი ბატონო, და რამდენად ეფექტურია მსგავსი ტენდერები, ანუ ელექტრონული ვარიანტი თქვით, და რამდენად სურვილი უჩნდებათ მათ, რომ ვთქვათ მეორე ტენდერშიც მიიღონ მონაწილეობა ერთ გამარჯვებულ კომპანიას და თუ აქვთ საშუალება ორი სამუშაო ერთდროულად რომ შეასრულონ? ეფექტური ნამდვილად არის, ჩვენი მხრიდანაც ეფექტურია იმ მხრივ, რომ გვიფიქსირდება ეკონომიები, სახელმწიფო ბიუჯეტის რაციონალური ხარჯვა ხდება, სახელმწიფო და ადგილობრივი ბიუჯეტის, რა თქმა უნდა, ეკონომიები დიდი ფიქსირდება და იმ ეკონომიების ხარჯზე ვახერხებთ სხვა სამუშაოების შესრულებასაც. ეფექტური ნამდვილად არის, საჯაროა, მიმწოდებლების მხრიდან დაინტერესება დიდია, ანუ არა გვაქვს დიდი რაოდენობით ანუ ჩავარდნილი ტენდერები, ესე ვთქვათ, არ შედგა ტენდერი რომ მიენიჭოს და უარყოფით შედეგით დასრულებული ტენდერები დიდი რაოდენობით არ გვაქვს, რაც იმის მაჩვენებელია, რომ ელექტრონული სისტემის მეშვეობით გამოცხადებული ტენდერები ეფექტურია და მიმწოდებლებსაც ინტერესი გააჩნიათ იმ მხრივ, რომ მიიღონ მონაწილეობა ჩვენს ტენდერებში და იმ მხრივ, რომ მიმწოდებლებს დაინტერესებს და იგივე პასუხს გაგცემთ, რომ ანუ ტენდერებში იღებენ მონაწილეობას და შესაბამისად მათთვისაც ხელსაყრელია მიიღონ ტენდერებში მონაწილეობა და მონიტორინგი თუ ხორციელდება შესრულებული სამუშაოების, იგივე თქვათ თქვენ თუ აგზავნით შესყიდვების აგენტოში მონაცემებს? მონაცემები ანუ გადარიცხვების სახით, ანგარიშის სახით, უტვირთავთ ელექტრონული სისტემის მეშვეობით, იტვირთება გადარიცხვიდან 10 დღის ვადაში, ვარვალდებული რომ ვაცნობო შესყიდვების აგენტოს ამა თუ იმ ხელშეკრულებაზე გახარჯული თანხები. შესაბამისად სააგენტო ფუნქციურადაც მაკონტროლებელია თითოეული შემსრულებელი ორგანიზაციისა და მოკონტროლებს მათ ევალებათ კონტროლი. ჩვენი მხრიდან შემსრულებელი ორგანიზაციის მხრიდან, როგორც გითხარით, ინსპექტორების ჯგუფს ავალია კონტროლის გაწევაზე და მხედველობის სამუშაოებს. კი ბატონო, და გადაცემის დასასრულს ბოლოს ვთქვათ, მიმდინარეობს თუ არა ახლა სამუშაოები ტენდერით გამოცხადებული შესყიდვების? ე ამ ეტაპზე ჩვენ გამოცხადებული გვაქვს მლაშის სასმელ წყალზე ტენდერი, რომელიც შერჩევა შეფასების ეტაპზე გვაქვს, ველოდებით მიმწოდებას, რა თქმა უნდა, დასაზუსტებლად და გაუფორმოთ ხელშეკრულებას. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. იმედია მოყურებელმა უფრო უკეთ გაეცნო რა ნიშნავს ელექტრონული ტენდერი და როგორ ხდება ის. მადლობას გადაგიხდით კიდევ ერთხელ და დავამშვიდობთ ჩვენ მაყურებელს. ასეთი იყო დღევანდელი ინტერაქტივი მომავალ შეხვედრამდე. მადლობას გეხდით. მადლობა წვერისთვის.